ინტერნეტ ტელევიზია გოგა ჯიჯიჯის პარტნიორია სამეფო სილამაზის სახლი, რომელიც მდებარეობს ყიფშიძის 20 ნომერში. ინტერვიუ იწერება კაფე Crafting Corner 23-ში, სადაც თქვენ ასევე შეგიძლიათ შეიძინოთ ხელნაკეთი ნივთები. დავიბადე ქალაქ თბილისში 1990 წელს 22 ივლისს. ბავშვობაში მეგონა, რომ ერთხელაც გავფრინდებოდი, ახლაც გქონია. სიამოვნებას მანიჭებს ადამიანებს, რომ ვაბედნიერებ. ანუ კონკრეტულად რაც უნდათ იმ საჩუქარს თუ არა, იმ სურვილს მაინც რომ ავასრულებ. ძალიან ასე ვთქვათ, მაგემოციით, ასე ვთქვათ, ვიმუხტები. ჩემი წასვლა ამერიკაში იყო სურპრიზებით ცავზე. და ძალიან ბედნიერი ვიყავი და კიდევ უნდა გავიმეორო იგივენაირი წასვლა აუცილებლად. პირველ წასვლაზე სწორედ გადავწყვიტე, რომ ამერიკა არის ზუსტად ის ადგილი, სადაც მართლა ხდება ოცნებები, იმიტომ რომ დაახლოებით 5 წლის წინ ვიყავი და აი რაც მინდოდა გარკვეულწილად ამიხდა ის ოცნება და შემდეგ წასვლაზეც ნახევრად ახდა, ასე რომ ნამდვილად ის ადგილია, სადაც ოცნებები ხდება. ცხოვრებაში ყველაზე მეტად მინდა არ ვიტყვი რა, იმიტომ რომ არ გამომავ ჯერას ხოთ შეიძლება რაღაცების, რომ აი ზოგადად სულ მაქვს ერთი სურვილი ყოველთვის ვიძახი ყველა ინტერვიუში და ბოლოს არის აი სურვილი დიდენ და არ გეტყვით, იმიტომ რომ მართლა მჯერა გარკვეულწილად, რომ თუ არ იტყვი და ჩუმად იმუშავებ ამ სურვილის ასაღწენად, ნამდვილად რაღაცნაირად ასრულდება, ასე რომ საიდუმლო დავტოვებ. საკუთარ თავში მომწონს პირველ რიგში, ვფიქრობ რომ ორი ადამიანისგან შევდგები, ორი ადამიანის ხასიათი მაქვს, რომელიც ერთმანეთს აბალანსებს, მაგრამ ხანდახან საერთოდ სხვანაირი ვარ, ხანდახან სხვანაირი. ანუ მომწონს ეს კომბინაცია, რაც ქმნის შენ თავს. მეშინია საყვარელი ადამიანების გარეშე რომ ვიყო, თუნდაც ნახევარი საათი. ხშირად მავიწყდება. ზოგადად რაც მნიშვნელოვანია რომ უნდა მახსოვდეს, არასდროს არ მავიწყდება. შეიძლება ისე შემოვატრიალო ეს კითხვა. მინდა დამიმახსოვრონ როგორც კარგი ადამიანი, რადგან ჩემი იდეალი არის პრინცესა დაიანა იყო ჩემი იდეალი და რატომღაც აი როდესაც ვლაპარაკობ ადამიანზე, სულ ანუ თვალწინ მიდგება რომ აი პრინცესა დაიანა იყო ჩემთვის აი ყველაფრით შემდგარი ადამიანი და რა თქმა უნდა პირველ რიგში როგორც ადამიანი ისე მინდა რომ დამიმახსოვრო. არა ჩვეულებრივი კულინარი ვარ, ყველა ვიცის, აი ნანუკასაც ხარც თავი კულინარი, ანუ ხუმრობ, მაგრამ რაც გამიკეთებია, დაახლოებით 4 ტორტი მაქვს გამოცხარი, ესე ვინც ვიყურებს, ასე ვთქვათ, ტარტალეტკაც ეგრეთ წოდებული. კულინარიაში უფრო რაღაც ტკბილეულებს ვაკეთებ, უფრო კონდიტ ტორობისკენ ვიხრებ, ესე ვთქვა. მაგრამ რასაც ვაკეთებ, აუცილებლად რაღაც როგორც ვიცი, გარშემოყოფებისთვის გემრიელია ხოლმე. ამჟამად შანელის უნდა მომწონს, რომლებიც არის მამაკაცებისთვის გათვლილი, რატომღაც ეს ავიტაცე აი ამ პერიოდში ეს მომწონს. ჩემი პირველი ნაბიჯები მოდელობის მხრივ ეს იყო დაახლოებით 14 წლის ვიყავი სააგენტო ნატალიში. და სულაც არ შევსულ ვარ ისე რომ აი მოდელი უნდა გამხდარიყავი, თუმცა მომიწია ნანაშ უკანის ჩვენება იყო პირველი და ნუ ეს იყო რაღაც ძალიან დიდი მოვლენა, რადგან რაღაც უშუქობა იყო, ისეთ პერიოდი იყო და შარდენზე მოეწყო საკმაოდ დიდი ჩვენება, სადაც აი ყველა ანუ ყველა დღეს უკვე ძალიან ცნობილი მოდელი ჩვენთან ერთად გამოდიოდა სცენაზე და მე ვიყავი ძალიან პატარა დაახლოებით 14 წლის და ჩვენთან ერთად იყო დამწყები კიდევ ერთი მოდელი მაშო გაგუა და სულ ისინი იყვნენ საუმე ღვინიაშვილი, კრისტი ყიფშიძე, ნათია მაკაწარი, ყველა ვინც გახსენდება ძველი თავის მოდელები, მათთან ერთად ვიყავით და ძალიან კარგად მახსენდება პირველი ნაბიჯები. და პრეზიდენტი რომ ვიყო. არ მინდა. დავიწყებ ვაკედა რომ არ მინდა, იმიტომ რომ ვარ მაქსიმალისტი, თუნდაც საკუთარ თავთან მიმართებაში და გარშემომყოფებთან მიმართებაში. ყოველთვის ვითხოვ მაქსიმალურს. მით უმეტეს თუ დამპირდა ვიღაცა აბსოლუტურად ანუ ყველაფერი უნდა შესრულდეს და ამიტომ არ მქონია საცნობა რომ პრეზიდენტი ყოფილიყავი, ვიცი რამ ხელა შრომა არის და ამიტომ ვარ თუ არა ერჭიანი, როგორც ვიცი ვარ, როგორც ვიცი, მაგრამ ჩემი აზრით არ ვარ. რა ხდება ახლა გეტყვით. კონკრეტულად ადამიანზე არ მახსენდება რომ აი ვიღაცამ თქვას, ვთქვათ, სანდრომ, გიორგი, დათო, ანუ ჰა, ვინმე რო თქვას, რომ ნანუკა ძალიან ეჭვიანი, მაგრამ ჩემი და აი საკუთარი და იტყვის, რომ აუ შენ ძალიან ეჭვიანი ხარ, იმიტომ რომ აი ნინის ჩემდასაც საკმაოდ რთულად ვუყობ და მონაწილებ ვიღაცებს. დანარჩენი ესე რაღაც არ მახსენდება, იმდენად ეგოისტი ვარ, უფრო ეგოიზმი და ეჭვიანობა რაღაც ახლოს მაქვს ხოლმე. ანუ ეგოისტი ვარ იმ ხრივ, რომ თუ ჩემია რაღაც ის აუცილებლად
საბლად ჩემი და არ განიხილება რომ ნუ ესე არა და არ ვიცი სხვა სახელს ვეძახი ამ ყველაფერს და რაზე ვოცნებობ რაღაცაზე ვოცნებობ სუ მაქვს ზოგადად ესე ფიქრობ რომ ოცნება უნდა იყოს ისეთი რომ აი ოცნება არის და 93 წლის რომ გავხდი ახ და აი რაღაც არარეალური უნდა იყოს რომ ოცნება დავარქოთ ერთი ოცნება მაქვს მართლაც ეგეთი რომელსაც ძალიან დიდი ხანი ჭირდება რომ ახდეს და მეორე ოცნება არის მინდა რომ თვითფრინავით გადმოხტე თვითფრინავიდან გადმოხტე ეგრეთ წოდებული პარაშუტით. წყინს, როდესაც შრომა არ გიფასდება, ძალიან წყინს, იმიტომ რომ როდესაც გარკვეული რაღაც მოვალება, ყოველთვის 100% ვასრულებ და არ მიყვარს, როდესაც შრომა არის დაუფასებელი. ბოლოს ვთხარი რომ მიყვარს, ალბათ რომელიმე ოჯახის წევრის თანმახსენდება, იმიტომ რომ ეს სიტყვა მიყვარხარს ხშირად არ ხმარობ ხოლმე, უფრო მირჩენია რომ აი დავამტკიცო მოქმედებით ეს სიყვარული, ვიდრე აუ ძალიან მიყვარხარი და ასე შემდეგ. როგორი უნდა იყოს მამაკაცი ჩემს ყურადღება, ჩემი ყურადღება რომ მიიქციოს. როგორც ვიცი, ესე კონკრეტული რაღაც ნუსხა არ მაქვს, როგორც უნდა იყოს მამაკაცი, თუმცა მეც მომწონს ალბათ თავდაჯერებული მამაკაცი, განათლებული და ზოგადად მე მგონი არ ვიცი როგორი მამაკაცი მომწონს, იმიტომ რომ იმდენი ჩამონათვალი მაქვს. ხო ვიძახი რომ არ მაქვს ნუსხა და რო დავფიქრეთ მაქვს. უფრო ალბათ ჩემნაირი ადამიანი რო იყოს მომეწონება და ერთი შანსი რომ მქონდეს, რა შევცვლიდი ცხოვრებაში? კარგი კითხვა, რა შევცვლიდი? ხო, ერთ-ერთი უნივერსიტეტში მინდა სწავლა და ნუ ყოველთვის ვაკეთებ ამ ეტაპზე, რომ აი იქ წავიდე იმ უნივერსიტეტში. ნუ შევცვლიდი, მაგრამ მაგას შევცვლიდი, უკვე ვიქნებოდი დღეს თუ იქ, მიუხედავად იმისა, რომ 4 თვის მერე შეიძლება უკვე იქ ვიყო. ტრადიციების მოყვარული ვარ ზოგადად. თუმცა გადაჭარბებული არაფერი არ მიყვარს და აი კონკრეტულად არ მახსენდება რომელი ტრადიცია თქო ჩვენ რაღაცა მაღიზიანებს. მიყვარს ტრადიციები და ანუ აი ქართველი ადამიანი მაინც ისე წარმოვიდგენია, რომ აი ტრადიციების მიმყოლი მოსიყვარული და ასე შემდეგ უნდა იყოს, ასე რომ არ მაღიზიანებს კონკრეტულად რომელიმე ტრადიცია. თუმცა აი ქორწილი მე მგონი არ მიყვარს, როგორც ვატყობ. ეგეც ხო რაღაცა იმ ტრადიცია. აი ჩემს ზერი ღონისძიება რომელიც უნდა გადააგო რო დაახლოები. ჭორებზე ძირთადად მიჩვეული ორ ნერვები არ მეშლება, თუმცა გარკვეული სახის ერთნაირი ჭორები არის ხოლმე. რა დროც არ უნდა გავიდეს, უი, შენ ხო შარშან გათხოვდი ან ერთითვის ერთი კვირის წინ ხო გათხოვდი. დაახლოებით ესეთი ჭორებია ხოლმე, რომელიც უფრო მახსენდება, იმიტომ რომ ყოველთვის ყველანაირი ასაკის ადამიანი მაგას მეუბნება და ეს უფრო მახსენდება. დანარჩენი ნუ ყველანაირი ჭორი არსებობს, თუმცა არ ვამახვილებ ამაზე გონებას. მილიონი რომ მოვიგო პირველ რიგში, ანუ რაღაც ისევ ჩანვარ დედა ტერეზა, ანუ უკვე მერიდება, მაგრამ რაღაც სუ ესეთი რაღაც აქტივობები მიყვარს, სადაც არის ჩართული ოჯახის წევრები, მეგობრები და ასე შემდეგ. აუცილებლად პირველად სადმე შევიყვანო ოთახში ჩემ ოჯახის წევრებს, ჩემს მეგობრებს, რომლებიც დაახლოებით ოჯახის წევრები არიან და ვეტყვი რა ჩამოვწეროთ სრულები, აუ რა მოგვინდებოდა, იქნებ ჩავყაროთ და ვინც გამოჭებს ერთად რაღაც აუცილებლად ერთმანეთს რა მაგარი სცენარიეც როგორ მომინდა ახლაც და წავიყვანდით და ვისაც რა მოუნებდა ხო ვიღაც დაწერდა ალბათ ის მინდა რა მესეც და ვეტყოდი ამის ნახევარ რა მოგინდა აუსრულებდი ამ 15 თუ 20 კაცს ამსრულებს 10 წლის მერე წარმომედგენია ჩემი თავი ბევრი ბავშვით ნუ ესე მირჩენია ესე წარმოვიდგინე 1-2 ბავშვით და უამრავი პატრაც უგებით ნუ კარგი მეუღლეც იქნება იქვე და ჩემი საქმით ასე ვთქვა აი რაც მე მინდა ახლა რაც მაქვს ჩანაფიქრი ის რომ განხორციელდეს ჩემი პატარა სტუდიაც მქონდეს და ნუ გემრიელი ცხოვრება ბედნიერი ოჯახით პატრაც უგებით და აი ბაღით ყვავილებიანი ეგ არის ბედნიერება. ამჯერად რაც უკვე ვიცი დაახლოებით მომდევნო ალბათ 3 თვემდე წასული ვიქნები იტალიაში, კერძოდ მილანში, სამედელოდ მივდივარ. შემდეგ შეიძლება გერმანიაში წავიდე, ჯერჯერობით არ ვიცი და ნუ აი ესე გაწერილაც მაქვს ნახოთ, მაგრამ ყოველთვის იცვლება ხოლმე ჩემი გეგმები და ნახოთ, ჯერჯერობით ვიცი რა იტალიაში ვიქნები. ეს ნაძვის ხე სპეციალურად თქვენთვის მოვიდა ნეჩემო ტელემაყურებლობა ხუმრობ, მაგრამ ისეთი საყვარელია და დინება შეიძლება გილოცავთ ახალ წელს. მინდა რომ ყველაზე მაგარი წელი იყოს მამლის წელი, სწორედ ესეთია და სხვათა შორის გარეთ უნდა შეხვდეთ აუცილებლად წლევანდელი წელი, ამით განსხვავდება წინა წლებისგან. ქუჩაში უნდა შეხვდეთ და მინდა რომ ყველაფერი საუკეთესო გისურვოთ.